და რაღაც ბუნებრივად ვითარდებოდი. და ეხლა თუ ნახტომს გავაკეთებთ დღევანდელ დროს და ამას მივატოვებთ ამ გაზრდილ. გერმანელები ესე ამბობენ, გევახსენე, ესე იგი გაზრდილი, ესე იგი თავისი ფესვებიდან ამოზრდილი ქალაქი. და აქედან მოვწყდებით და ნუ ცარიელი ადგილი გვაქვს, ტოლიატის ქარხანა ააშენეს, ეხლა საცხოვრებელი გვჭირდება. ან კიდევ ბრაზილია დაიჩემა იმმა პრეზიდენტმა, რომ ეხლა ახალი დედაქალაქი რო დაააშენოს და ნუ ან კიდე ინდოეთში გაიყო ეს პენჯაბის შტატი ორად და ის ლაჰორი მოჰყვა პაკისტანში, უნდა აეშენა. მოკლედ რატომღაც ახალ ადგილას უნდა ააშენონ რაღაცა. და მეტი ინსტრუმენტი ადამიანს არ აქვს, ის ძველებური ადამიანი აღარ არის. აქვს მარტო განსჯა. განსჯა როგორ ავხსნათ რა არის. განსჯა არის ისეთი რამე, რაც არის, ნუ ლოგიკა აქვს ინსტრუმენტად. უფრო წინ ვერ მიდის. იცის მიზეზ შედეგობრიობა იცის მოკლედ. თეზა, ანტითეზა, სინთეზი, თეზა, ანტითეზა, ანუ მეტი არაფერი არ იცის რა. ესე იგი, უფრო მაღალი დონის აზროვნება არ აქვს. მოკლედ განსჯა რაღაცნაირად შეფერხებული აზროვნება რა. და დღეს როგორც წესი ესეთები ვართ. სულ ყველანი რა. საუნივერსიტეტო განათლება დამყარებულია განსჯაზე და უფრო წინ ვერ მიდის. და ამიტომ ქალაქგეგმარებულებიც ესეთები ვართ, ყველანი ესეთები ვართ და აი რა გამოვიდა. განსჯით აშენებული ქალაქები არის ესეთი. ჩემი აზრით. ვიცი ახლა შეიძლება რაღაცა პოლიტიკური ისინიც მოქმედებენ ასეთ შემთხვევებში ეგოიზმები, რომელიც ხელს უშლის ამ ახალი დაარსებული ქალაქების კარგად განვითარებას, მაგრამ ეს ეგოიზმები ძველ ქალაქებშიც ხო არის? არის. მე მგონი ეს იმის ბრალია, რომ განსჯით გაკეთებული ქალაქებია და ის ინსტრუმენტები აღარ აქვს ადამიანს აქვს ვეღარ ქონდა. ჩემი აზრით..